1400 წელს საქართველოს საზღვრებთან მეექვსედ მომდგარი თემურლენგი მოციქულს უგზავნის ქართველთა მეფეს და მას მორჩილებასა და ალინჯის ციხიდან გათავისუფლებული თაჰერ ჯალაირის გადაცემას მოსთხოვს. პასუხად ქართველთა მეფე ღირსებით სავსე წერილს უგზავნის დამპყრობელს. რადგან სარკინოზი და ურჯულო ხარ, არ გეცოდინება წინასწარმეტყველთა მიერ თქმული. უფალი ამპარტავანთა შემუსრავს, ხოლო მდაბალთა მოსცის მადლი. ჩემი მეფობით არც უმცირესი და არც უპატიო ვარ შენზე, რადგან დავით წინასწარმეტყველის ძირთაგან ვარ წარმოშობილი. ბაგრატიონები ღვთისგან ვართ მირონცხებულნი და მისი განგებით ვმეფობთ. ჩვენ იმ დავით მეფისა და წინასწარმეტყველის ტომისანი ვართ, რომელზედაც ბრძანა უფალმა. ერთგზის ვეფუცე წმიდასა ჩემსა დავითს და მე არა ვეცრუო მას, ნაყოფისაგან მუცლისა შენისა დავსვა საყდართა შენთა. ეს ის დავითია, რომელმაც შურდულით მოკლა გოლიათი და მისი ქედმაღლობა დაამცრო. მე ღვთის განგებითა და მრავალმოწყალებით ვარ დადგენილი საქართველოს მეფედ. მისივე მადლით არ ვის აქვს ჩვენზე ხელმწიფების უფლება, რადგან ზეციურ მეუფეს იესო ქრისტეს ვემორჩილებით. მეფობა შენი მწრაფლწარმავალი და უმემკვიდროა. იმ ქვეყნად მარადიული დაუშრეტელი ცეცხლი მოგელის, რომელიც ბოროტის მსახურთათვისაა განკუთვნილი, შენთვის და შენი მსახურებისთვის. ეშმაკის მზაკვრული ხელოვნებით დაგიპყრია მთელი აღმოსავლეთი. მისი ძალით გყავს მეომართა სიმრავლე. ხუთგზის მოსულ ხარ და აგიოხრებია ჩემი სამეფო. ღვთისმშობლის წილხვდომი ქვეყანა. ესეც იცოდე, რომ ყოველივე შენი ძალმოსილებით კი არ ხდება, არამედ ჩვენი ცოდვების სიმრავლის გამო. ქართველებს ასე გვწვრთნის უფალი. თუ დიაცი არ ხარ და სეფე ქალი, მოდი აქ შენი სპით. თუ არა და ღვთის ძალითა და ჩემი გამორჩეული მეომრებით თავად მოვალ შენთან. მართალია შენგან ბევრი ბოროტება გვიგემია, მაგრამ უვნებლად არც შენ წასულხარ ჩვენგან.